უკვდავი ქნილება ყვარყვარეთ თუ თაბერი. Ну, აი, არ ვიცი რა. და მე არ ვიცი, აი ყვარყვარიზმი როდისმე ხო უნდა დასრულდეს ამ ქვეყანაში რა. ესე იგი, ბოლოს აი მე ასეთ ხალხზე იყვიან, აი ვა ჭკვიანი ხალხი არიო, კაცო, ჭკვიანი ხალხი არიო რა. ესენი ეხლა ამაყობენ იმით, რომ დაждებიან, ე? აბა თუ არა ვარ ძლიერები, აბა რა, ეგერ ზიან, ეგ მშიერი კვდებია, ქუჩაში აგდიან და ჩვენ აგერ თავრობაში ვარ, ჯიპები გვაქვს, ისა გვაქვს და რაღაცა და ესენი არიან აგერ, აი ყრიან ახა. აი იმიტომ რომ აი ესეთი ხალხი რო ასეთი მიდგომები რო არის და ესეთი ყვარყვარიზმი რო არის 30 წელი ამ ქვეყანაში, იმიტომა ესენი ქელებენ ჯიბეებს. და საქართველოს მოსახლეობა კიდე ჯიბე გაფყეკილი დადის. და აი ყვარყვარიზმის რო ლაპარაკობ, აი რაც ახლა აი ამ პასაჟზე მოგთავაზებთ, იგივეა ქართული პოლიტიკა. რაც მე თქვენთვის თავი დამიბია თუ გახსოვთ. კი, კი, რა ვარ? ხსოვს კაცო. 1000 მტერი და მომჩივარი გამიჩნდა. დრო მოდის იმისთანა ვატყობ, ქრისტიანებს უფრო დაუჯერებ. საქმე, საქმეზე რო წევიდეს. მომჩავო, თუ შემ ნამოხოცა. კი, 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 სიცი მარკეტში ლაპარაკი. ნუ გეშინია, მაგი. აბა მოდი. დაიგდე. ახლა მე ჩეი გაგდავიწყე. ხა, ხა. ჯერ იყო და ხიდის იჯარა იღე, მაგრამ ვერ აშენე და კედა გიჭირე. ზარია, ვარტალია. ხო. ხიდის საქმეზე დამატოსაღეს, ბიჭო, მე. კი, აბა. არა, არა, ახალთაობის საქმისათვის. ახალთაობის საქმისათვის სოციალისტობა დაგაბარეს. ხო, მაგი მაგა. მერე მერე იყო და გაქცეული ჯარის უფროსად დადექი. მაგრამ ჩვენი დანაბირებმა იღალა. ხა, დაი. მაგას მე ვიტყვი. იმასა და იმას შუა რომ იყო, იმას ვიტყვი. კი. ახლა სანამ ერთი მთავრობა იყო, ჩემო ბატონო, ტრიბუნაზე სიტყვა გათქმევინეს და ჯარისკაცებმა ქვები დაგიშინეს. მერე ის მთავრობა ხლეს თავით გეიტყვი. კარგი, მერე? მერე აქ ახარ და ხალხს იჭერ. ის შენი მასპინძელი მეცის ფილე დაატუსა. თელი სოფელი გეხვეწა და მაინც არ გოუშვი. არა ძმო, თქვენი გამოსერება არ იქნება. რომელი ხარ? აგერ ვარ ბატონო. გიგილია. ო, ვარყვარე. ესენი დაბატიმრებულები არიან. დაიმადეთ. რამდენი ბატიმარი არეთეო ბატონო ყარყარე ამ ციკაში? კარები დაგებილია. კი ბატონო. აბა დატეული დაიგალს. როდი? ყარყარე. ეს არის აი გენიალური ნაწარმოები და გენიალური ფილმიც არის. ბატონიშვილის ისე კარგად არის გადაღება. აი იგივე ხდება ხალხო ყველაფერი. აი ეს ყვარყვარიზმი სამწუხაროდ ქართულ პოლიტიკაში არის მუდმივად.